ეს რა კომპანიების მიმართ საჩივრების რაოდენობა შემცირებულია, ტენდენცია ეხება გასაჩივრების სამივე მიმართულებას, როგორც მედიაციას, ისე ზედამხედველობას და სასამართლოს. და ზღვის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის მონაცემებით 2023 წელს ზედამხედველობას დაქვემდებარებული სუბიექტების მიმართ გამოყენებული ფულადი ჯარიმების ოდენობა 6250 იყო, 2022 წელს ეს მაჩვენებელი 7250 ადგენდა, 2021-ში კი თითქმის 15000. სადაზღვეო კომპანიათა ასოციაციის ხელმძღვანელი დევი ხეჩინაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად მიმოვიხილავთ სექტორს. დილო მშვიდობისა ბატონო დევი, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, როგორია ტენდენციები საჩირობის მიმართულებით და რაზე ჩივიან დღესდღეობით მომხმარებლები? დილო მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. მოდით ესე ვთქვათ რა, საჩივრების პირველი რაც უნდა ითქვას აქ შემთხვევაში არის ის, რომ კომპანიებმა ძალიან გაუმჯობესეს თავიანთი სამსახურები, რომლებიც იხილავენ უკმაყოფილო კლიენტების დაყენებულ საკითხებს. ეს არის პირველი. უკვე იქიდან გამოდის, იქ გვარდება უკვე ბევრი რამე. ანუ შემდეგი ეტაპი არის მედიაცია და პარალელურად აგრეთვე ზედამხედველობა, გააჩნია ეს კონტრაქტული პრობლემა წარმოუდგენია, თქვათ, მომხარებელს, თუ ეს არის რამე დარღვევები რეგულატორულ ნაწილში, მაგალითად დაუგვიანეს რაღა და ასე შემდეგ. ძალიან იქაც მნიშვნელოვნად შემცირებულია რაოდენობა ამ ჩივილების და კიდევ უფრო შემცირებულია უკვე სასამართლომდე მისული საკითხები. ეს საერთო ჯამში ჩემი აზრით ნიშნავს იმას, რომ თვითონ კომპანია, უპირველეს ყოვლ კომპანიები უკეთეს მომსახურებას უწევენ და მათ შორის უფრო ააწყოს ის სისტემა, რომელიც აგვარებს საკითხებს თვითონ კომპანიაშივე და მეორე არის ის, რომ ადამიანებმა ბევრი რამე ისწავლეს ამ შობაში, ვინც არის უკვე ტრადიციულად დაზღვეული. ეხლა რომ გადახედოთ აი ჩვენ მედიაციაში შემოსული მებს, მნიშვნელოვანი ნაწილი მაგალითად არის ყოველთვის, როდესაც ვთქვათ დიდი სეტყვა მოხდება ან რამე და შემოდის ბევრი კითხვა სწორედ დაკავშირებული აგროდაზღვევასთან. დანარჩენ სახეობებში, როგორც არის ჯამრთელობა, როგორც არის ავტომობილი, სადაც იყო ძირითადი წამყვანი საკითხები, სადაც ადამიანები თვლიდნენ, რომ ისინი ვერღებულობენ იმ მომსახურებას, რომელიც მათი კონტრაქტით არის გათვალისწინებული, აქ ბევრად უკეთესი მდგომარეობა გვაქვს. ზოგადად, რომ ვთქვათ, ალბათ ერთი სამჯერ არის შემცირებული საერთოდ მედიაციის შემოსული სამედიაციო кейზები რა, ესე ვთქვათ. რა რაოდენობაზეა დაახლოებით საუბარი და რომელ ინსტანციებს მიმართავენ ხოლმე, თუ ეს არის როგორც ახსენეთ გამომდინარე კონკრეტული შემთხვევების? გამომდინარე იმიდან, კონტრაქტული ნაწილები თუ ვერ გვარდება კომპანია შეთქვა, თვლიან რომ კონტრაქტის მიხედვით ეკუთვნით მეტი ან სხვა მომსახურება, ვიდრე იღებენ, ხო? ეს ძირითადად შემოდის ჯერ მედიაციაში და თუ მე იქ არ გვარდება, თუ არ ვერ ხდება მოგვარება, ხო, მედიაცია თუ ვერ ახერხებს ამას, რომელიც უკვე ჩასმულია საკანონმდებლო ჩარჩოში, არის საკანონმდებლო მედიაციის ნაწილი და მე შეიძლება წავიდეს სასამართლოში, რომელიც როგორც სასამართლოშიც მიდის ცოტა. პირდაპირ თქვა, ანუ სიხშირე არ არის მაღალი და მიდის აი ერთეულებია. რა რაოდენობაზეა საუბარი? შეგვიძლია ვთქვა სამჯერ შემცირებულზე, როცა ვლაპარაკობთ დაახლოებით? ვთქვი, ვლაპარაკობთ, ჩვენ მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი თვითონ სამედიაციო მოკითხვები თუ იყო დაახლოებით 500-600 წელიწადში, ეხლა არის დაახლოებით 200-მდე. რა საჩვენებს პრაქტიკა, როგორ წყდებოდა ხოლმე დავები მედიაციის სასამართლოს მიმართულებით? იცით როგორ არის, მედიაცია საერთოდ ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად თავისი უფლება მოვალეობა. ის მას ვერ გამოაქვს ვერდიქტი. მედიაცია ჩვენი კანონმდებლობით, მედიაცია ცდილობს ყველანაირად პროფესიულად უპირველეს ყოვლისა კომუნიკაციით იმითი მოაგვაროს საკითხი. და თუ საკითხი არ გვარდება, თუ მხარეები ვერ გვარდებიან, მაშინ მიდის თქვათ და მიდიან სასამართლოში. აი ეს არის თავარი რა, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ მედიაციას ვერ გამოაქვს, არ არის არბიტრაჟი თქვათ მედიაცია, ხო, რომელიც არის ალტერნატივა თქვათ სასამართლოს. ესეთი ადგილია ჩვენ სამართლებრივ სივრცეში ყველანაირ მედიაციას. ასე რომ მოდიან საჩივრებით, მე იხილავენ ამას, მე ხდება
განმარტებები ამ საკითხის, ხდება კომუნიკაცია, ხდება შეხვედრები პირდაპირი კომპანიის და მომხმარებლის თვალსაზრისით. მაიამის მერე პრინციპში როგორც წესი ცოტაა ძალიან სასამართლოში დასული საქმე. სოფლის მეურნეობა ახსენეთ, აქ არის განსაკუთრებით როგორც ხვდებით პრობლემები, ჯანდაცვას და იგივე არის ავტომობილების დაზღვას და ასე შემდეგ. ამ ნაწილში რამდენად არის ხოლმე პრობლემები, რა ტიპის საჩივრებია? პრობლემები არის, ისეთ რა, პრობლემებს ვერ ვიტყოდი, ჩვეულებრივი ამბავია, როგორიც ხდება. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რა, ადამიანი როდესაც აი მთელი წელია მუშაობს და მერე უცებ და ისეთქვა რაღაცა, იმას ხო სუ სხვა მოლოდინები აქვს, სუ სხვა შიშები აქვს, სუ სხვა ისა აი რაღაცა ჭორებს აყვება, ჩვეულებრივი ის არის უკმაყოფილება იქ და ის რომ ის თვლიდეს რომ რაღაცაში ისე არ უკეთებენ და ისე არ პასუხობენ მის მოლოდინებს, არის მაღალი უფრო. ეს დაკავშირებულია სწორედ აი ესეთი როგორც წესია ესეთი მსხვილი მეტეოროლოგიური ივენთების შემთხვევებთან. ჯანდაცვაში იყო ბევრი საკითხები, იყო მეტი საკითხი, რომელიც დაკავშირებული იყო საერთოდ მე ეს ტიპის სამედიცინო მომსახურება მეკუთვნის თუ არა. არის თუ არა ეს მომსახურება საჭიროება არსებობს, გაიდლაინს ეხება თუ არა და ასე შემდეგ. ეს არის ის საკითხები, რომელიც მაგალითად შესაბამის სამედიაციო პროცესში ევროპაში არ დგას. იქ მედიაცია არის ხილავს საკითხს, მაგალითად ესა თუ ის ჩარევა არის თუ არა მიზანშეწონილი გაიდლაინური თვალსაზრით. ამას ყველაფერს აგვარებს იქ პროფესიული კავშირები. ეს არ არის საკითხი, არის შემდეგი, რომ მე რამდენად მეკუთვნის ამ პოლისის მიხედვით ამ მომსახურების მიღება. ეს ნიშნავს, რომ წინასწარ შეიძლება არ ქონდეთ სრული ინფორმაცია, როდესაც იღებენ ამ თუ იმ პაკეტს დაზღვევისას. ეს თავისთავად ესეა. ეხლა ამას რა თუნდა ლაპარაკი და ეს ძალიან გამოსწორდა წლების მანძილზე. აი ესეთი ცრუ მოლოდინები არის რასაკვირველია შემცირებული, მაინც დაიხვეწა ადამიანები, ბევრად მეტი ისწავლეს. ურთიერთობა ისწავლეს მათ შორის იმასთან და კომპანიებმა ძალიან გააუმჯობესეს თავისი სამსახურები, რომლებიც სწორედ კლიენტებთან აი ესეთი უთანხმოებები. მაჩვენებლები საკმაოდ მზარდია სექტორის მიმდინარე წელს, როგორ აფასებთ თქვენ და მოლოდინები მათ შორის მეორე წლის ნახევრის განმავლობაში როგორი აქვს სექტორს? მე ვფიქრობ, რომ თუ არაფერი არც კარგი მოხდა და არც ცუდი ქვეყანაში, ჩვენ მე მაგ ამ სიმთხოვეში ვამბობ, კარგს ვამბობ ის, რასაც ჩვენ დიდი ხალი ამ ველით ხო, ავტომობილთა პასუხისგებლობის დაზავებას და ასე შემდეგ. მაშინ ალბათ მე გამოდივარ იქიდან, რომ ზრდა საერთო გვექნება სადღაც 15%-ის ოდენობით მაინც. რაც ბატონო? ფასების ზრდას ხომ არ უნდა ელოდოს მომხმარებელი კიდევ? ფასების ზრდა არის დაბოკიდებული საერთოდ ინფლაციაზე. მაგალითად სამედიცინო მომსახურების ინფლაცია, ამას წინასწარ ვერ გამჭვრეთ. რაღაცაში მატულობს, რაღაცაში კლებულობს. არსებობს მაგალითად, ჩვენ ხშირად გვილაპარაკია ამაზე, არსებობს რაღაცა ტენდენციები, რომელშიც მაგალითად რეგულირებამაც სახელმწიფო მნიშვნელოვან როლს შეიტანა. ეს არის რაღაცა წამლების ფასების დასტაბილურება თუ არა ჯამში, მაგრამ ყოფნის თუ არა ეს არ ვიცი, ეს გამოჩნდება რა ნელ ანალიზში რა წესიერად, მაგრამ ჯამში მე მგონია რომ გაძვირება სადაზღვო ფასების ჩამორჩება ინფლაციას, სამედიცინო ინფლაციას. ეს არის უდაო ფაქტი და ეს არის თქო გაუმჯობესებული მენეჯმენტის საფუძველზე ხდება ეს რეალურად რო ვთქვათ, მაგრამ გაძვირება მაინც იქნება, როგორც ყველაფერი ძვირდება. რა დონეზე და რამდენად, ეს ასე პირველ რიცხვში ინფლაციური საკითხებია, როგორც ფინანსური, ასევე მაგალითად სამედიცინო ფასების ინფლაცია. ან თქვათ ეს მაგალითად მანქანების ნაწილებზე როგორი მოქმედებს, ხო, ეს ყველაფერი დაწყებული ვალუტის კურსი ძალიან მნიშვნელოვანია და ასე შემდეგ რა. საერთოდ იზრდება ჩვენთან შემოსავლების საშუალო. ეს ყველაფერი რასაკვირველია აისახება აგრეთვე პროდუქციის, ესე ვთქვათ, ზრდაზე. მადლობა დონ დევი ხეჩინაშვილ, სადაზღვო კომპანიათა ასოციაციის ხელმძღვანელს უსმენდით.